პრინცესასავით ლამაზიანა ისე ცხოვრობს, როგორც კონკია. ზღვის ფერთვალება გოგონა ოცნებობს, რომ მისი თვალების ფერი კაბა ჰქონდეს. საბრალო ბავშვი ძველი ტანსაცმლით დადის სკოლაში. ჩანთას კი ელვა აქვს გაფუჭებული და სირცხვილისგან თავდახრილი შედის სკოლის ეზოში. ყვავილებივით ლამაზიანა ისეთ ღატაკ ოჯახში იზრდება, რომ ოცნებას მხოლოდ ძილის წინ ბედავს, როცა თვალებს ხუჭავს. ფონდის კორესპონდენტის შეკითხვაზე, ანა რაზე ოცნებობ? ბავშვი დაიბნა, გაწითლდა და ცრემლები მოადგა. ანას სურვილია, რომ ჯინსის შარვალი, ბოტასები და თეთრი კედები ჰქონდეს. გოგონას უიმედო ოცნება კი პლანშეტია. ანას 11 წლის და იკო 2 წელია ავად მყოფობს და საბრალო დედა შესაბამისი კვებითაც კი ვერ უზრუნველყოფს. ღვთისნიერო ადამიანებო, ამ ფერია გოგოს კეთილანგელოზებად თუ მოევლინებით, ბავშვი დარწმუნდება, რომ თურმე ღატაკი ოჯახის შვილებსაც უხდებათ ოცნებები. იმედი კი მთელ მსოფლიოში ყველაზე ძვირფასი საჩუქარია რწმენა დაკარგული ბავშვებისთვის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.